ინტერპოლის მიერ წითელი ცირკულარი ძებნილი პირი ქართველმა სამართალდამცველებმა ამერიკულ მხარეს გადასცეს. ბრალდებულ შეერთებულ შტატებში ჩადენილი დანაშაულისთვის კალიფორნიის სასამართლოს ორდერის საფუძველზე მსოფლიო მასშტაბით ეძებდნენ. დაკავებულს ბრალდება, მეუღლის ცემა, გადაცემა და მომძიმებელ გარემოებებში თავდასხმა და თავისუფლების უკანონო აღკვეთა. დღეს ერთობლივი განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროში ამერიკელ დიპლომატებთან ერთად შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ამერიკის შეერთებული შტატების მიერ 2011 წლის 13 სექტემბრიდან ინტერპოლის წითელი ცირკულარით ძებნილი ამერიკისა და ირანის მოქალაქე ალირეზა საზეგარი დააკავეს. კალიფორნიის შტატის უმაღლეს სასამართლოში შეტანილი სარჩელის მიხედვით 2010 წლის 6 ივლისს ამ ბატონმა სცემა მეუღლე თავისუფლება უკანონოდ აღუკვეთა და სიცოცხლის მოსპობით დაემუქრა. დადგენილია, რომ ურთიერთშელაპარაკებისას მან მეუღლეს ხელფეხი შეუკრა, პირი აუკრა, ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა და ჩაკეტა აბაზანაში. შემდეგ კი მოკლით დაემუქრა. ჩვენ აქ ვიმყოფებით, რომ ხაზი გავუსვათ ახლო თანამშრომლობას საქართველოს და შეერთებული შტატების სამართალდამცველებს შორის და აღვნიშნოთ შედეგები ამ მნიშვნელოვანი ურთიერთობის. ქართულ სამართალდამცველთა ჩართულობისა და აქტიური მუშაობის შედეგად მიღწეულ იქნა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ირანის ორმაგი მოქალაქის ალირეზა ალ-საზეგარის ექსტრადირება საქართველოდან შეერთებულ შტატებში. ოჯახური ძალადობა არის დანაშაული, რომელსაც გამოძიების ფედერალური ბიურო უდგება სერიოზულად და საქართველოს სამართალდამცველების ძალისხმევის შედეგად ჩვენმა ორმა ქვეყანამ გააგზავნა სერიოზული გზავნილი ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ. საქართველოს მთავარი პროკურატურა, როგორც ცენტრალური კომპეტენტური ორგანო ექსტრადიციის საკითხებში, მომავალში თანამშრომლობის მზადყოფნას გამოთქვავს და იმედოვნებს, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, საჯარო ახსნელების დეპარტამენტისა და თავად საქართველოს პროკურატურის კოორდინირებული მოქმედებით კვლავაც მოხდება მსგავსი შემთხვევების აღმოფხვრა, დანაშაულის ჩამდენი პირის დაკავება და უსწრაფესად მისი ძებნის ინიციატორ სახელმწიფოს შეექსტრადიცია.